ძალიან მიყვარს ჩემი დაიბო. ჩარშანდენთან შედარებით უფრო კარგად იქცევა. ის ადრეს ვერ იტანდა ჩართულ ტელევიზორს. ახლა კი სულ ჩართულია ტელევიზორი. მას ადრე არ შეეძლო დაჭრილი სურათების ან პაზლების აწყობა. როდესაც სტუმრები შემოდიოდნენ ხოლმე, ის სულ იმალებოდა. ახლა კი აღარ იმალება. ძალიან კარგი იქნებოდა, თუ რესურს ოთახში მას ძალიან ბევრი ასაწყობი სათამაშოები ექნებოდა.